უპროსთაობის წარმოადგენლები ჩვენთვის განსაკუთრებული მოხმარებლები არიან და ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ და კვლავაც ვთქვით რომ მათთვის უსაფრთხო და კომფორტული გარემო უზრუნყოთ. და ამჯერად უკვე ახალი ინიციატივით გამოდივართ, რომელსაც ჩვენი ოჯახის მეშვეობით 5000 ადამიანისგან შემდგარი კომპანიის მეშვეობით შევეცდებით დავეხმაროთ იმ ადამიანებს, ვისაც სურვილი აქვს რომ აიცრას დარეგისტრირდნენ შესაბამის ვებგვერდზე. ჩვენ გონია რომ ეს არის ასევე კიდევ ერთხელ გადადგმული ნაბუჯი, რომელიც ჭირდება იმ ადამიანებს, ვისაც ამ საჭიროება აქვს და სურვილი აქვს ეს სერვისი მიიღონ და ასევე ჩვენს ქვეყანას.